მარიამ ღვთისმშობლის მიძინების მონასტერი, რომლის ნგრევა მეოცე საუკუნის 30-იან წლებში ათეისტური რეჟიმის დროს მოხდა. დაახლოებით 35 წელს ტაძარს მოხადე სახურავი. გაიძარცვა საეკლესიო ნივთები, დღემდე დაკარგულად ითვლება. მონასტერს ჩამოართვეს კუთვნილი მიწები, რომელიც კორმეუნეობის ფლობაში გადავიდა. ჩამორთმეულ ნაკვეთებზე გააშენეს ციტრუსი და ჩაის პლანტაციები. თავდაპირველად მონასტერი ერთ დარბაზიანი ყოფილა. შემდგომში აქვს მინაშენი ჩრდილოეთის მხრიდან, სადაც ბუხრის კონსტრუქციაც შეინიშნება. სავარაუდოდ მინაშენი საძვალი ან კერია უნდა ყოფილიყო. გადმოცემით მონასტერი მე-7 საუკუნის არის. მონასტრის მიმდებარე ტერიტორია, რომელზეც სახლობდნენ და დღესაც სახლობენ, ტაძართან ერთად შეწირული ყოფილა იერუსალიმის ჯვრის მონასტრისთვის. ფაქტები აღწერილია გურიელების ხელნაწერებში, რომელიც გრძელდება მამია მე-5 გურიელამდე. მონასტრის შესახებ სხვა ცნობები არ მოიპოვება. უფლისშა წევრით ტაძარმა დაიბრუნა პირვანდელი სახე და დიდი იმედი გვაქვს, რომ მამა პეტრეს მეოხებით ის ძველ დიდებასაც დაიბრუნებს.